ტურის შეხვედრა. ერთმანეთსკდებიან საფეხბურთო კლუბი ქუთაისი 2015 საფეხბურთო კლუბი ს.ტ.უ ქარიშხა. რაგაცაც კლუბების შემოქმედება. ნომერი 1 კლუბის კაპიტანი ბორნელი ანდრეა, ნომერი 2 გიორგი ლომიძე, ნომერი 3 უჩა გამზადია, ნომერი 5 კარლო მანტასა, ნომერი 6 მევანდელის იუბილარი გიორგი ფერაზა, ნომერი 7 ანდრეი რუსტამოვი, ნომერი 9 ირასტი პილაშვილი, ნომერი 11 შალვა ტრიშიკაშვილი, ნომერი 12 შალვა აისურაძე, ნომერი 14 უჩა ხოკახიძე, ნომერი 16 თუბან გულეიშვილი, ნომერი 19 ზურაბ სიმონინა, ნომერი 22 ილია გოგალაძე, ნომერი 29 მიხეილ ჩელიძე, უდესტავარიცნელი ალეყო ბოკოჭა, ასისტენტები ზურაბ საველაშვილი, რიგო ავხაზი. საფეხბურთო კლუბი ს.ტ.უ ქარიშხა. ნომერი 1 უდესტავარიცნელი სასრომ ხანდონიშვილი, ნომერი 3 გიორგი კოპახიძე, ნომერი 4 ბარკალაია, ნომერი 5 ნიკოლოზ ასაბაშვილი, ნომერი 6 ლაშა გურასპავა, ნომერი 8 ლაშა თვითიშვილი, ნომერი 9 ლევან აპოლონი, ნომერი 10 ბექა ჩიტილოძე, ნომერი 12 ირაკლი ჩიდეშვილი, უდესტავარიცნელი ბექა ორჯონიძე, ასისტენტი გიორგი გოგალაშვილი, კლუბის მენეჯერი კეკელი. შეხვედრას მოეწაფურებია ახალგაზრდული კატეგორიის არტისტები ხაზო გეორგიშვილი, ნიკა გეორგიშვილი, მარჩის პრეზიდენტი ეროვნული კატეგორიის პრეზიდენტი ლანა მარკიანი, წარმომადგენელი საქართველოს ფეხბურთის ეროვნული ფედერაციიდან ვახტანგ ბერიაშვილი. ხემშვიდობის ძვირფასო მეგობრებო, დღეს დედაგალახში არენა 2-ის დარბაზში სრულდება საქართველოს ვაჟ ხელბურთელთა რიგით 22 ეროვნული ჩემპიონატის რეგულარული სეზონი და შემდგომ მცირე პაუზა, სულ რაღაც 10 დღეზე ნაკლები და დადგება ჯერი, გადამწყვეტი 2 დღე და სწორედ 4 და 5 მაისი გამოავლეს ქვეყნის ჩემპიონსა და პრიზიორებს. ახლა რაც შეეხება დღევანდელ დღეს, დასკვნითი დღე რეგულარული სეზონის დაიწყო და პირველი შეტევა ქუთაისი, ერთ-ერთი ფავორიტი მიმდინარე ჩემპიონატის და ტიტულის მაძიებელი შეტევაში საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი ქარიშხალას წინააღმდეგ. ბუნებრივია, დიდი გულის ტკივილით შეიძლება აღინიშნოს, რომ შესაძლოა ღმერთმა კრას უცდებოდა და ასე არ მოხდეს, თუმცა სამწუხაროდ ყველაფერი მიდის იქით, რომ ერდროს მარადი ჩემპიონის მემკვიდრემ ს.ტ.უ ქარიშხალა
თავისი არსებობის მანძილზე ბოლო შეხვედრას ატარებდეს. ყველას კარგად მოგეხსენება ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორატის დამოკიდებულება გუნდის მიმართ, რომელმაც ქართული ხელბურთის ისტორია შექმნა, ჯერ კიდევ გასული საუკუნის 70-იანი წლებიდან მოყოლებული საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი ქართული ხელბურთის ბაზისად ითვლებოდა, შეიძლება ითქვას, რომ პირდაპირ სამჭედლოდ გახსოვთ ყველას იგივე ბურევესნიკი, რომლის ბაზა სწორედ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი წარმოადგენდა, შემდგომ დამოუკიდებლობის აღდგენის ეპოქიდან მოყოლებული 22 ტიტული მოიპოვა საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის შევარდენის გუნდმა, წინა 27 პირველობიდან მარადი ჩემპიონი გახდათ, პრაქტიკულად ასე უწოდებდა სახელმწიფო საზოგადოება და არც თუ უსაფუძვლოდ და ს.ტ.უ ქარიშხალა, რომელიც მიმდინარე სეზონს იწყებდა ვიცე-ჩემპიონის ტიტულის რანგში, თუმცა გუნდი ამთავრებს მხოლოდ და მხოლოდ მე-6 ადგილზე, ამთავრებს განახევრებულ დანაწევრებული შემადგენლობით, პრაქტიკულად თითქმის უკვე ყველა პირობას მოკლებული რაიმე მატერიალურ წახალისებაზე, ანაზღაურებაზე კარგი ხანია გუნდში საუბარიც კი ზედმეტია. ასეთ ურთულეს ვითარებაში ახლა ცით ყველა ვინ შეძლო, ვინც მოახერხა ქარიშხალას ესეთი გრძნობიარე თემა, საკმაოდ რთულად გადმოსაცემი, ცით ესე მომიტევეთ და საუბარიც კი გიჭირს ადამიანს, ბურთივით გაწვება ყელში ეს გარემოება თვითონ, რომ მოვიდნენ ბიჭები, რათა დააფასონ ერთმანეთი, პატივი მიაგონ უბრალოდ ამ გუნდის დიდებას, გუნდი, რომელიც და ეს ყველაფერი ჩვენი არც თუ დალხენილი ცხოვრებიდან არ გახლავთ მარტო გამომდინარე, როცა საერთოდ ესოდე მნიშვნელოვანი გუნდის ბეც და იგივე ესეთი სტრუქტურების მქონე, როგორც საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი გახლავთ თავისი ბაზისი, თავისი მატერიალურ-ტექნიკური ბაზით, არავინ ითხოვდა ბუნებრივია ახლა მონპელიეს, ბარსელონას და პარი სენ-ჟერმენის ბიუჯეტს და მსგავსი პირობების შექმნას, უბრალოდ ელემენტალურად რომ გუნდს განეგრძო ფუნქციონირება, თუმცა გაგედა განცხადება, რომ ჩვენ უმაღლეს ლიგაში და ნახევარ პროფესიულ გუნდზეც არ ვსაუბრობთ, რამეთო ს.ტ.უ ქარიშხალა უკვე რამდენიმე წელია ჭყალბში გაგებით გავს ფუფუნებასაც მოკლებულია, უბრალოდ გუნდის არსებობაზეა საუბარი, თუ გნებავთ დარბაზი, ელემენტარული სავარჯიშო პირობები, ფორმები, ბურთები, სათამაშო და გასვლით შეხვედრაში გუნდის ტრანსპორტით უზრუნველყოფა. ამის სურვილიც კი არ გააჩნია ტექნიკური უნივერსიტეტის ხელმძღვანელობას და შესაძლოა ბოლო შეხვედრა, ახლა ვეტერანი კობახიძის ტყორცნა, უბერებელი კობახიძე, რომელიც შესაძლოა კარიერაში თავის მხრივ ბოლო შეხვედრას ატარებდეს, წლებს თავისი მიაქვს და მორიგი ახლა რა ხდება მოედანზე, ის რომ განვლილი 4 წუთის მანძილზე, ბუნებრივია მიუხედავად იმისა, რომ ქუთაისი დღეს შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარი შერეული შემადგენლობით ასპარეზობს, გუნდის თავმჯდომარემ ალეკო ბოღოჩაძემ რამდენიმე წამყვან მოთამაშეს დასვენების შესაძლებლობა მისცა, თუმცა რიონისპირელებს საკმაოდ კარგად აწყობილი სტრუქტურულად გუნდი, გრძელი სათადარიგო სკამით, ბუნებრივია დღევანდელ შეხვედრაში ლიდერთა არ ყოფნა ქუთაისს არ დაეტყობა. ვერ შეიმაგრა ახლა რუსტამოვმა ბურთი, ჯერჯერობით ჩალვა მაისურაძე, რიონისპირელთა მეორე მეკარე ქუთაისელთა კარში. ეხლა ჩინებულად გაათამაშეს ბურთი, ჩავიდა ბურთი კუთხეზე და სადაც ტიგიშვილმა ზუსტით ხორცნით ანგარიში სხვაობა 2 ბურთამდე შეამცირა. 4-2. ახლა რაც შეეხება უშუალოდ მოტივაციას, რიონისპირელთათვის დღევანდელი შეხვედრა სატურნირო ცხილის თვალსაზრისით აბსოლუტურად არაფერს წყვეტს, უკეთეს შემთხვევაში შესაძლოა ქუთაისმა ქუთაისი ყველა შემთხვევაში სხვათა შორის რჩება მესამე ადგილზე, თუმცა დღევანდელი შეხვედრით ჯერ კიდევ არსებობს შანსი იმის, რომ ბათუმ თელავის დაპირისპირებამ დღეს აზრი დაკარგოს, თუ კი მოხდა მეგა სენსაცია და დღეს ქუთაისმა მიმდინარე შეხვედრა თავის სასარგებლოდ არ დაასრულა, ან ვერ დაასრულა, ასეთ შემთხვევაში რასაც გამოვრიცხავ, იმიტომ რომ გუშინ სხვათა შორის რიონისპირელებმა კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ სრულად დაიცვეს fair play-ს, ანუ სამართლიანი თამაშის პრინციპი, შეინარჩუნეს სპორტული ჟინიც,
ს.ტ.უ საკუთარ კლუბს საზოგადოებას დაიხარჯნენ ბოლომდე ის როგორ ჩათვალეს საჭირო და პეგასის ლევა მოახერხეს. სხვა შორის ქუთაისელთა არ მოგების შემთხვევაში დღეს ბათუმ თელავის სეზონის რეგულარული სეზონის დასკვნითი ტოპ შეხვედრა უკვე კარგავდა აზრს კარგავდა. ახლა გიორგი კობახიძემ ზუსტად გამოიყენა 7 მეტრიანი, მოასრო რეაგირება, თუმცა შემაგრება ბურთის ვერ მოახერხა რიონისპირელთა კარის დარაჯმა შალმა მაისურაძემ და კობახიძემ მიმდინარე შეხვედრაში სხვაობა 2 ბურთამდე შეამცირა 5-3 გახლავთ ანგარიში. საქმე იმაში გახლავთ რომ ქუთაის აქტივში ამჟამად გააჩნია 33 ქულა, წარმატების შემთხვევაში გაუთანაბრდება ბათუმს და აი თუ კი სეზონის დასკვნით ტოპ შეხვედრაში კარგად დატოვა კარი, იქ მეთოდე ჭელიძემაც ივარგა, ბოლოს რუსტამოვი პირისპირ და ეხა ტრიალი ზედმეტად ორიგინალურად მოინდომა, რათა დაეჯაბნა ქარიშხალას კარის დარაჯი ირაკლი ხიდაშელი და ვერ შეძლო ხარიხას გაარტყა ბურთი. მორიგი კონტრიერიში და ამჯერად ზუსტით ხორცნით ასრულებს გიორგი ლომიძე. გიორგი ლომიძე საკუთარი გუნდის შეტევას და ანგარიში სხვაობა ხდება 6-3. მაშასე დავიწყოთ იმით, რომ ეს რა თქმა უნდა ძვირფასო მეგობრებო, საერთოდ არ მჩვევია თქვენი მონამორჩილს და ვარაუდით და სპორტში პროგნოზი უმადური საქმეა, თუმცა რა კიღა მინდა რეალური სურათი წარმოგიდგინოთ, ვითარება უშუალოდ ბათუმი თელავის დაპირისპირების წინ. დღეს რიონისპირელთა წარმატების შემთხვევაში პირველი ადგილის ბეწს უშუალოდ ბათუმ თელავის შეხვედრა გაარკვევს. აჭარლები პოზიტიური შედეგით მატჩის დასრულების შემთხვევაში, თუნდაც ფრის, ანუ არწაგების შემთხვევაში პირველ ადგილს იკავებენ და ნახევარფინალში, ანუ 4-ის ფინალის პირველ დღეს მეოთხე ადგილოსან პეგას დაუპირისპირდება, ქუთაისის მეტოქე კი ასეთ შემთხვევაში მოქმედი ჩემპიონი თელავი იქნება. თუ კი კახელებმა მოიგეს შეხვედრა, მიაქციეთ ყურადღება ნებისმიერი სხვაობით, დათუ რატომ ამას ახლავე აუხსნი, ასეთ შემთხვევაში უკვე თელავი მოიგებს რეგულარულ სეზონს, კახელთა მეტოქე იქნება პეგასი, ხოლო ქუთაისი კი მეტოქედ ბათუმს ირგუნებს. აი მიუხედავად იმისა, რომ ბუნებრივია ბათუმთან თამაშის პერსპექტივა, პირად გამოთქვავ ჩვენ სუბიექტურ აზრს, მიცემ საკუთარ თავს ავისუფლებას, მეტოქეთა მაინც არსებული ვითარებიდან გამომდინარე, ნაკლებად ხიბლავს ქუთაისის გუნდის ხელმძღვანელობას, რიონისპირელებმა კიდევ ერთხელ უსვავ ხაზს, რომ აი გააქარწყლეს სრულად ახლა საქართველოში და ჩვენში ბოროტხმებს რადალებს და თითქოს აი გაჩნდა ისეთი ეჭვი უბრალოდ რა თქმა უნდა ყოველგვარ საფუძს მოკლებული რომ აი ხوار შეესწებოდნენ ქუთაისელები თავიანთი მეტოქის შერჩევას უშუალოდ თუნდაც ეგ გუშინ პეგასთან დაპირისპირებაში. საბედნიეროდ მსგავსი არაფერი არ მოხდა. ახლა რა თქმა უნდა სრულად სპორტულ ენაზე რო თქვა წლები არ დაუდი, ამის საჭიროება არ გახლდათ, რომ გუნდმა იომა იბრძოლა და დაძაბულ ბრძოლაში მიაღწია კიდეც წარმატებას დაამარცხა მეტოქე ერთგუნდიანი სხვაობით. მაშასე თუ კი დღეს ბათუმი, თელავი და ქუთაისი დააგროვეს თანაბარ ქულას, ქუთაისი მიმდინარე მოგების შემთხვევაში 35-ს, თელავმა თუ კი ძლია ბათუმს ნებისმიერი სხვაობით, თუნდაც მინიმალური ანგარიშით, ასეთ შემთხვევაში დაითვლება უკვე რაკიღა სამივე გუნდს ექნება თანაბარ ქულათა ოდენობა ურთიერთ შეხვედრებში დაგროვილი ქულები. ამ წუთისათვის ვითარება ასეთი გახლავთ. ქუთაისმა უკვე ორივე შეხვედრა, 4-ვე, უკაცრავად 6-ვე შეხვედრა მეტოქეებთან ჩაატარა, 3-3 მატჩი რეგულარული სეზონის მოხსენებად სამწრედ ტარდებოდა და დააგროვა ჯამში თელავის იმედთან და ბათუმის შავი ზღვის ბიჭებთან 5 ქულა. 5 ქულა აქვს ასევე იმედს. აჭარლებს 6, მაგრამ თუ კი დღეს იმედმა მოიგო, იმედის აქტივში 7 ქულა და უკვე რეგულარული სეზონში პირველი ადგილიც. რაც შეეხება უშუალოდ დღევანდელ ტოპ შეხვედრას, აქ მე თავიდანვე გეტყვით, რომ ჯერ დავიწყოთ იმით, რომ მატჩი 16 საათზე დაიწყება და ურთულეს მდგომარეობაში აღმოჩნდა მერაბ მეტრეველის გუნდი. ჯერ დავიწყოთ იმით, რომ ცოტა არ იყოს და ბიჭებმაც ესოდენ მნიშვნელოვან სადღესასწაულო დღეებს უფრო მეტი პირადი სადღესასწაულო ელფერი შემატეს, რაც თელაველთა თამაშის ხარისზე ბუნებრივია ნეგატიურად აისახა მიმდინარე ტურზე და გარდა ამისა
თელავს ქუთაისთან დაპირისპირებაში დაუშავდა თავისი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურა საიდი გივი გიორგაძე. ეს გახლავთ გუნდისთვის უდიდესი ძალა, პრაქტიკულად ახლა იგივე შორეულ ხორცნებზე და აქ თუ კი ენაცვლებოდნენ ყორიაული და გიორგაძე და მერემეტრეველს ჰქონდა შეტევაში ლავირების შესაძლებლობა, ახლა მთელი აქცენტი იქნება ბუნებრივია ყორიაულზე გადატანილი და პირუკუ სხვაგვარი ვითარება აჭარული გუნდის სტრუქტურაში ბათუმმა დასკვნით რეგულარული სეზონის დასკვნით ტურში იახლა ეროვნული ნაკრების ყოფილი წევრი, უაღრესად გამოცდილი და მაღალ კვალიფიციური აკაკი ტალახაძე მატება მეტად სოლიდურია. ასე რომ დღეს სპეციალისტთა აზრით ბათუმი მთავარი ფავორიტი იქნება კახელებთან დაპირისპირებაში, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ შეხვედრა ფიცხელ და უკომპრომისო ბრძოლაში არ ჩაივლის, რაშიც პირადად არ მეპარება ეჭვი, მიუხედავად იმისა, რომ თელავმა ქუთაისთან 2 დღის წინ შეხვედრა დათმო, აქ დომინირებდნენ მთელი მატჩის განმავლობაში რიონის პირელები და სავსები დამსახურებული და დამაჯერებელი გამარჯვებას პოვეს. ბუნებრივია შესაძლოა თელავმა კვალიფიკაცია კი გუნდს მისი უაღრესად გამოცდილი და ტიტულოვანი მსმენელის მერაბ-მეტრეველის დაოსნობით და მსმენელის ფაქტორი კი ძალზედ ბევრს ნიშნავს. ბუნებრივია სწორედ აღნიშნულმა გარემოებამ განაპირობა, რომ გასულ წელს მოგეხსენებათ მეტრეველის გუნდმა არა მარტო ხელბურთში საერთოდ კახური სპორტის ისტორია გადაწერა და გახდა პირველი გუნდი ეროვნულ ჩემპიონატთა ისტორიაში, მხედველობაში მაგ უკლებლივ ყველა სათამაშო ბურთიანი სახეობა, სადაც კახელებმა იპირველეს და ქვეყნის ჩემპიონის ტიტული მოიპოვეს, ასე რომ მერაბ-მეტრეველის ფაქტორი ძალზედ და ძალზედ ბევრს ნიშნავს. დაველოდოთ 16 საათს ბათუმი თელავის იმედი. ახლა რა ხდება ჩვენთან? ხდება ის, რომ ტექნიკოსებმა სხვაობა მინიმუმამდე ერთ ბურთამდე შეამცირეს, 10-9 გახლავთ ანგარიში. კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ და განმეორდები, რომ თუ კი სეზონის დასკვნით მათ ტოპ შეხვედრამ რათა დასკვნითმა სეზონის ტოპ შეხვედრა ბათუმ თელავის დაპირისპირებამ შეინარჩუნოს ინტრიგა სატურნირო ცხილის თვალსაზრისით, მიმდინარე შეხვედრა უცილებლად უნდა მოიგოს ქუთაისმა. ხაზე რუსტამოვი ჯერჯერობით და ჩემ სიტყვებს ასე წმუნებით და მორიგი გოლი გააქვს. არ მოხდა თერნოვერი ჩიკვილაძე უტევდა გურას პაულს არის აქ ერთი ცოტა ისეთი საოცარი მომენტი ძნელია ეხა ბექა ორჯონიკიძე გუნდის თავარი მსმენელი გიო კობელაშვილი მისი თანაშემწე დღევანდელ შეხვედრას ესწრება ასევე გუნდის დირექტორი ირაკლი კეკელიძე სრულად მოიყარა თავი ს.ტ.უს სტაფმა სეზონის დასკვნით შეხვედრას მართავს, მოსენებად მხოლოდ და მხოლოდ მოწინავე 4-ეული განაგრძობს პირველობაზე ასპარეზობას, გრიშიკაშვილის ხორცნა ზუსტია და სხვაობა კვლავ ორბურთიანი ხდება 12 დათი. რაც შეეხება რიონის პირელებს, ალეკო ბოღოჩაძე მთავარი მსმენელი და ქუთაისური ხელბურთის ისტორიაში საკმაოდ ღვაწლმოსილი ზურა ყაველაშვილი და ასევე გრიგოლ თავხელიძე ეს გახლავთ რიონის პირელთა თავარი მსმენელი და მისი წარმომადგენლობა დღევანდელ შეხვედრაში. კობახიძემ ნახოთ ჩიკვილაძე და ზუსტია ჩიკვილაძე. გუშინ მოხსენებად ს.ტ.უ ქარიჩხალა მე მგონი ცით ხრწმუნებით ვერ გეტყვით, ყოველ შემთხვევაში ასე პირადად მეხსიერების მხრივ ნამდვილად ვერ აღვადგინე ეპიზოდი, როცა ს.ტ.უ ან ქარიჩხალას ან მის წინამორბედზე აღარ ვსაუბრობთ, უშუალოდ აუთსაიდერთან ბოლო ადგილოსთან წაეგო შეხვედრა, მართლაც დრამატული გამოდგა ს.ტ.უსა და სამტრედის დაპირისპირება, სადაც ნიკოლოზ ძნელაძე მის რაც მე მგონი შურიგას ანუ ალექსანდრე ამპელოგოვის შემდეგ არავის გაუტანია, უკვე დამთავრებული შეხვედრის შემდეგ გაიტანა კედელს გვერდიდან შემოატარა ბურთი და საგვდარ გუნდს სენსაციური გამარჯვებაც არ გუნა. აღნიშნული წარმატების მიუხედავად სამტრედია კვლავ ბოლო მერვე ადგილზე დარჩა. მართალია მეზობლები და მეგობრები
გოგი ხელისუფალი და ნოე გოგიძე გაუთანაბრდნენ ცხრილში ერთმანეთს 4-4 ქული, თუმცა პირისპირ ბალანსი წყალტუბოელებს უკეთესი აქვთ. აქ თანაბარქულების შეხსენებ პრიორიტეტი ურთიერთშეხვედრებს ენიჭება და ამ გარემოების გამო წყალტუბო რჩება ბოლოსინა მე-7 ადგილზე და დღეს გორთან ნოე გოგიძე სერიოზულად იბრძოლებს და თავის მხრივ შეეცდება, რათა დასკვნით მესამე წრეში მოხდა ისე რომ წყალტუბოელებს ქულა არ აუღია და კარის გაჯახუნებას ბუნებრივია და ჩემპიონატის მაჟორულ ნოტაზე დასრულებას. ამის წინაპირობას კი იძლევა გუშინ გორელთა კლუბის ისტორიაში რეკორდი გუნდმა ერთ შეხვედრაში თავის ისტორიაში ყველაზე მეტი 60 გოლი მიიღო, უპრეცედენტოდ ცუდი მოვლენა და მაგალითი ქართული ხელბურთისთვის ბათუმთან დაპირისპირებაში დათმო შეხვედრა და 38-60 და ბუნებრივია გოგიძე დღეს ოპტიმისტურად გახლავთ განწყობილი და ყოველ შემთხვევაში ბატონი მიიჩნევს რომ აქ გორი იქნება შესაძლოა ფავორიტი, თუმცა არა მთავარი და მით უფრო უპირობო ფავორიტზე ნამდვილად არ ვსაუბრობთ. კარგი გადაცემა და ახლა ასაბაშვილმა გაიტანა. ახლა ასეთი შემოდგენლობა როკოლოდა ს.ტ.უ ქარიჩხალას ბუნებრივია ბატონი გოგი ხელისუფალის დამეთანხმება, რომ ასეთ შემოდგენლობა სამტრედია ნამდვილად ვერ მოუგებდა. გუშინ არც კობახიძე, არც ჩიკვილაძე იგივე სხვათა შორის ასაბაშვილი ტრავმით თამაშობდა და დღეს უკეთ გამოიყურებოდა და ახლა სარიელ კარში ღმერ მოახერხა ყმაწვილმა გოლის გატანა. დაასრო მეკარეს, დაასრო შალვა მაისურაძეს, მართალია მახვილი კუთხიდან, თუმცა სარიელ კარში ურტყავდა ლაშა თიგიშვილი და გაუწოდა ხორცნა. კობახიძე ივარგა ვერ დაეუფლა გურასპაული, იქ ასაბაშვილი იბრძვის და ბოლოს მეთოდე ჭელიძე მოახერხა ბურთან დაუფლება. რუსტამოვზე ჩინებული სწრაფი დროული გადაცემა რუსტამოვმაც არ დაახანა და ეს მართლაც კარგად გათამაშებული სწრაფი კომბინაცია ზურა სიმონიას საკმაოდ უგერგილო დარტყმით დასრულდა და ბურთი გვარიანი მანძილი დაცდა ირაკლი ხიდაშელის კარს. კობახიძის დარტყმა ძელი და ვერ მოახერხა ახლა გურასპაულმა იწეგან გამიწყდა ფრაზა, მოდი ვნახოთ ახლა ისევ რუსტამოვი, ამჯერად რუსტამოვი თვითონ შედის და ჩვეული ეს ზუსტად ისევ პიცარნაკიდან, იატაკიდან აი ეს კარგად დამუშავებული, დახვეწილი შეტევის ერთ-ერთი აქ მრავალჯერადი გაგრძელება და დაბოლოების მხრივ ქონდა ხაზეის და რუსტამოვმა მისთვის უფრო ჩვეული პოზიციიდან ამჯობინა გოლის გატანა და ანგარიში სხვაობა 3 ბურთამდე გაიზარდა 15-12 და აქვე ჩიკვილაძის საფასუხო რეპლიკა გამოსტილი ბეკა ჩიკვილაძე და ანგარიშის სხვაობა მცირდება. რა გიღა სხვათა შორის დღეს ს.ტ.უ პრაქტიკულად მოუყარა თავის საბრძოლო შემადგენლობას თავი, ჯერჯერობით სადადარიგო სკამზეა სანდრო ხანდოლიშვილი, თუმცა დიდი ალბათობით სანდროს კვლავ მოედანზე ვიხილავ. წინა ორ შეხვედრაში სანდრო როგორც მოედნის მოთამაშე პირველ მატჩში გახლდათ კლუბში თანაბომბარდირი, გუშინ 6 გოლი გაიტანა, გუშინ 7 გოლი და გუნდის საუკეთესო ბომბარდირი იყო და სხვა შორის აქ მარტო გოლთა ოდენობაზე არ არის მშვენივრად გამოიყურებოდა სხვა შორის ყველა სპეციალისტმა დღეს მიულოცა და აღნიშნა კიდეც რომ თავისუფლად შეუძლია იზრუნოს ამპლუის შეცვლაზე თუ კი ეს სანდროს დაჭირდა. არ და ისე სერიოზულად მართლაც ჩინებული ყმაწვილია უდაოდ ნიჭიერი, ბუნებრივია მიმდინარე სეზონში აქტივში ვერ ექნება გუნდი ასეთ მდგომარეობაში მყოფი გუნდის დატვირთვა ვარჯიშები, რა თქმა უნდა სასურველ შედეგს არ იძლევა და როცა ეროვნული ნაკრების მეკარის სპორტული ფორმის ფორსირებაზეა საუბარი, ეს ყველაფერი ნეგატიურად ვლინდება. მიუხედავად ამისა, აი ნახოთ თუ სად განაგრძობს კარიერას, შემდგომ როგორ განვითარდება. ეხლა კობახიძის გადაცემა ისეთი ფარული და ვერ მიხვდა ასაბაშვილი და ვერ დაეუფლა ბურთს და შოთა გრიშიგაშვილის ზუსტი ხორცნა. შოთა გრიშიგაშვილის ზუსტი ხორცნა და კვლავ 3 ბურთით გადიან რიონისპირელები წენ. იქვე კობახიძის საფასუხო რეპლიკა დროულად დახვდა ბურთს. მართალია რიონისპირელთა კარის დარაჯი
შალვა მაისურაძე, თუმცა მანამდე დაირღვა თამაშის წესი, მე არ მითქვამს საჯების შესახებ, ტყუპი ძმები, ახალგაზრდა კატეგორიის არბიტრები თამაზ და ნიკა კევლიშვილები, დღევანდელი შეხვედრის დელეგატი ლანა მარგიანი გახლავთ, ხოლო საქართველოს ხელბურთის ფედერაციის წარმომადგენელი ვახტანგ ბერიაშვილი, ვინაც შეგახსენებთ ლეგენდარული ქართველი ფეხბურთელი ამავდროულად საქართველოს ხელბურთის ფედერაციის საშეჯიბრო განყოფილებას ხელმძღვანელობს. 16-14 კვლავ ორი ბურთი სხვაობა, ნუ ბუნებრივია ტემპი მაღალი არ გახლავდა ეს მოსაოდნელიცაა. ბილად რო თქვა, არც ერთი გუნდი არ იკლავს ახლა თავს და დიდი მაინც და მაინც ბრძოლის ჟინით არ გამოირჩევა ისე ჩვეულებრივად და აი რაღაც სტანდარტული თამაში მიმდინარეობს ეს სეზონის დასკვნითი მატჩი, რეგულარული სეზონის. ისეთი ურთიერთპატივისცემის ფაქტორი შენარჩუნებულია, უმეტესწილად ტექნიკის ხარჯზე სრულდება შეტევები. თუმცა არამთლად ისე რომ არც ერთ გუნდს არ აქვს ხელი ჩამოშვებული, ახლა ძელს გაარტყა გურასპაულმა იქ მარცხენა კუთხეზე თამაშობს და უკაცრავად მარჯვენა კუთხეზე თამაშობს და მარჯვენა ხელით ურტყავს ეს იცით არის უნიკალური საოცარი რამ, რა თქმა უნდა სერიოზულ დისკომფორტს უქმნის, უბრალოდ მიგვირსპირადად ერთი რამ, რომ რატო არც ცდის ძალას მისთვის შესაფერის კუთხეზე, ანუ მარცხენა კუთხეზე მარცხნიდან მარჯვენა ხელით შეუტევ. და იმდენად ისეთი მკვეთრი მოძრაობების კეთება უხდება, რომ ალალად ვამბობ ხანდახან იცით აი შიშის მიჩნდება, რომ რამე ასეთ მოძრაობას არ მოყვეს რაიმე ტრავმის მაგვარი. მხედველობაში მაგ იგივე მკლავი, ტევნის, მაჯის სიმართლე გითხრათ, ვერც ვიხსენებ მსგავს მოვლენას. ახლა როცა ვთქვათ, ორ ხელა და ორივე ხელს რო ხმარობდეს, კი ბატონო, ნუ მაშინ რაზეა საუბარი. მაგრამ მარჯვენა კუთხიდან მარჯვენა ხელით უტევ. ნუ ეს ისეთი დეტალი უნიშნელო, ეს არ არის მთავარი, ნუ ეს უკვე თავად გურასპაულის პრობლემაა, როგორ გაირჯება, კუთხეზე კარგად გათამაშებული კომბინაცია და ზუსტი ხორცლით გიორგი ლომიძე მორიგი გოლით. გიორგი ლომიძეს დღეს ბუნებრივია უფრო მეტი პრაქტიკა ეძლევა სათამაშო, როგორც გაუწყვეთ. ალიკო ბოგოჩაძემ დღეს გუნდის რამდენიმე მნიშვნელოვანი ფიგურა დაასვენა, თუმცა სადად არიგო სკამი და სათანადო გამოცდილების მიღებასთან ერთად საქმეში უკეთხილვა თავისი შეგირდების და ესეთ მსმენელს ბუნებრივია უდაოდ ჰაერივი ჭირდება კარს მომდგარ 4-ის ფინალის წინ წმუნებით იყოს კონდეს ნათელი სურათი თუ ვის დაეყრდნოს საჭიროების შემთხვევაში ასე გადამწყვეტ შეხვედრებში, სადაც ყველაფერია მოსაოდნელი. ბეკა ჩიკვილაძის გოლი 18-16 იბრძვიან ტექნიკოსები, არ აძლევენ ქუთაის ანგარიში გაქცევის შესაძლებლობას. ყვითელი ბარათი აქ უნებლიე შეჯახება ხაზე რუსტამოვს და ჩიკვილაძის შორის, არა სერიოზული არაფერია და 7 წუთზე ნაკლები პირველი ტაიმის დამთავრებამდე 18-16. ნუ ის ფაქტი რომ შეხვედრა უდაოდ შედეგიანი იქნებოდა, ეს თავიდანვე ის არიჭობდა, სხვა შორის ჯერჯერობით გამომდინარე იქიდან რომ აღარ ჩათვალა ბექა ორჯონიკიძემ, რომ სანდრო ხანდოლიშვილისთვის კვლავ მოედნის ამპლუაში გაემწესებინა, სანდრო დაუბრუნდა საკუთარი გუნდის კარს, შეცვალა შეცვალა ირაკლი ხიდაშელი და შეტევაში ტექნიკოსები. 18-16 შანსი, რათა ანგარიში სხვაობა მინიმუმამდე შემცირდეს. კარგი გადაცემა კობახიძის დროული, თუმცა ეხლა დაცვაში უშეცდომა დაისარჯა რიონის პირელები, არ მისცეს შიკვილაძის ხაზთან ბურთის მიღების და მეკარესთან პირისპირ დარჩენის შესაძლებლობა და ტექნიკოსები მხოლოდ 9 მეტრიანს გამორჩნენ. ლევან მამულაშვილი ცდილობდა ცენტრიდან გაერღვია ქუთაისელ და დაცვა, რაც იოლის საქმე არ გახლავდა, ამაში თავად დარწმუნდა ლევანი. იქ კობახიძის ხორცნა, რომელსაც აკლდა სიზუსტეს და ძალას და აქ უკვე გაუსყლდა ხელიდან ბურთი გიორგი მერკვილაძეს, ვერ შეიმაგრა.
კუთხეზე ჩაიტანა ბოლოს კობახიძემ, თუმცა ნაგვიანები გახდათ გადაცემა და უკვე შესაბამისად თიგიშვილი ვეღარ ასწრებდა კუთხიდან შეტევის დაგვირგვინებას. არც სივრცე და პრაქტიკულად უკვე არც მოძრაობის, სათანადო მოძრაობის გაკეთებისთვის უკვე მას დრო აღარ ჰქონდა. მაგრამ ბურთი რჩება ტექნიკოსებს. არა, რა თქმა უნდა, აღარ დაარტყავს ახლა კობახიძე, ახლა ნახოთ ისევ ახლა კებლიშვილმა 2 წუთით. 2 წუთიანი გაძევება გიორგი ფერაძეს. 2 წუთი გააძევა გიორგი ფერაძე, სხვადასხვა გააძევა რა ზედმეტად აქტიური თამაშის გამო, უხეში თამაშის გამო უბურთო მეტოქის მიმართ, ეგრეთ წოდებული ბლოკი უბურთო მოთამაშეზე, რაც სწორედ და ეხლა ვერ გამოიყენეს მაისურაძის კარგი სეივი და რუსტამოვის გოლი. არა, ისევ აი ჩვეულ სტილში ურტყავს რუსტამოვი და იმდენად კარგად დახვეწილი დამუშავებული ხორცნაა თვითონ სივრცის და აი მომენტის შეფასების ჩათვლით, რომ ასე დროს პრაქტიკულად მეკარე უძლური რჩება და ვერანაირი გადაწყობის ხარჯზე თუ ეხა უბრალოდ მათემატიკურად არ გაუმართლა, მაგრამ ამასაც აკონტროლებს რუსტამოვი და ურტყავს უშუალოდ დაუცველ კუთხეში. გადაიტანეს კუთხიდან კუთხეზე საბოლოოდ და უჩა კობახიძე ზუსტით ხორცლით სრულდება აღნიშნული კომბინაცია. მე მინდა დაუბრუნდე გიორგი ფერაძეს, ვისაც იუბილე აქვს დღეს 20 წლის გახდა. მიულოცოთ ღერძელობა უსურვოთ და უსურვოთ რომ ცხოვრებაში წარმატებებთან ერთად მეც მიაღწევს ხელბურთში ყოველ შემთხვევაში ბაწვილი ჭაბუკი თავად მოწადინებული გახლავ და რატომაც არა. გაუცუდდათ ხორცნა ხელსაყრელი პოზიციიდან თიგიშვილს კუთხიდან უტევდა. შეხტომით ზონაში ხელს არავინ უშლიდა. გაატარეს ახლა გაატარეს კარლო მათნაძე ასე რა თქმა უნდა ეს დღეს შედარებით შვიდად აუღებელად ადევნებს თავისი კუთვნილი ადგილიდან თვალს ბექა ორჯონიკიძე, რაც გამოჩენილი ქართველი ხელბურთელი, რომელიც ამავდროულად საქართველოს ქალთა ნაკრების მსვლელის გახლავთ, მაგრამ აი თუ ბექა ორჯონიკიძის კვალიფიკაციის გონე სპეციალისტის რესურსის გამოუყენებლობა, ნახოთ რა იქნება მომავალი სეზონი და ჯერ ძნელია ამის თქმა. ნამეტანი მოინდომა ახლა მერკვილაძემ ტრიალი თან ხანდოლიშვილისთვის ბურთი აცილა კიდეს კარს, ეულა დარჩა ჩიკვილაძე და ვერ გაუტანა ბექამ, რატომღაც ჩათვალა და კარგად ჩაჯდა შალვა კარიდან კარში და ცოტა დააგლდა. სხვათა შორის იცით, აი ვარჯიშზე რომ ადევნებდი რიონისპირელებს თვალს, რამდენიმე ასეთი ხორცნა ზუსტად განახორციელა და საკუთარი კარიდან კარში შალვა მაისურაძემ და ახლა შარვას ცოტა დააგლდა. ამასობაში უკვე 21-16 გახლავთ, 5 ბურთის სხვაობა. კარგა ხანია უკვე სხვათა შორის ტექნიკოსებს არ დაულაშქერავთ რიონისპირელთა კარი. მორიგი 2 წუთიანი დაშა რიონისპირელთა უჩა კობახიძე იქნა გაძევებული. და ახლა არ ვარგო და გაუცუდდა ახლა გადაცემა მამულაშვილს და მეთოდე ჭელიძე დარჩა სანდრო ხანდოლიშვილთან პირისპირ და 6 ბურთამდე მიმდინარე შეხვედრაში ჯერჯერობით ყველაზე სოლიდური სხვაობა დაფიქსირდა 22-16 წუთნახევრით ადრე პირველი ტაიმის დამთავრებამდე. დღეს სანამ დაიწყება ტოპ მატჩი ბათუმი თელავი, გველის კიდევ ერთი შეხვედრა სამტრედია პეგასი. კურაჟზეა გოგი ხელისუფალის გუნდი, აპირებს ბრძოლას, თავის ხრივ არც ამბიციური პეგასი, რომელიც საქართველოს 9 წლამდელთა ნაკრების ბირთვს წარმოადგენს, იოლად არ დათმობს შეხვედრას, ასე რომ ნახოთ, დღეს უკეთ ექნება შესაძლებლობა გამოსადოს საქმეში, პრაქტიკულად, თანატოლებთან თუ არა, ოდნავ ასაკით უფროსებთან უხდება დღეს სამტრედიას დაპირისპირება, რაც უდაო წაადგება გოგი ხელისუფალის შეგირდებს. ახლა ლამის მომიტევე და მამისტოლა კაცებთან, როცა ასაკში საკმაოდ სოლიდურია სხვაობა, იქ ფიზიკურ კონდიციებიდან გამომდინარე ხშირია ისეთი
ცოტა უხერხული სიტუაციები. აი პეგასი ეს კიდე გვესმის. პეგას სამტრედია. ორი ახალგაზრდული გუნდი შეხვედრა. ასაბაშვილი დღევანდელ შეხვედრაში ჩვეული შედეგიანობით ვერ გამოირჩევა, რაშიც რიონის პირელთა დაცვაც გახლავ დავნაშავე და ამავდროულად ვერც მისი მუდმივი პარტნიორის კობახიძის გადაცემებია მთლად იდეალური და ეხლა მოახერხა ასაბაშვილმა გოლის გატანა, ანგარიშის სხვაობა 5 ბურთამდე შეამცირა და ეს გახლავთ პრაქტიკულად ბოლო შეტევა. მეთოდე ჭელიძე ასე მეთოდურად არა ეს ჩანაფიქრი არც ჩანაფიქრი ვარგოდა და არ შესრულება ზურა სიმონიას მიერ და დასრულდა პირველი ტაიმი 23-18. 23-18 ბუნებრივია ფავორიტი ქუთაისი ამარცხებს საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის გუნდს, ჩვენ კი 10 წუთი შევისვენოთ.
დაიწყო მეორე ტაიმი. მაღრებელთა იმ კატეგორიის საყურადღებოდ ვინცო და მოგვიანებით შემოგვიერდა. დღეს დედაგალაკში არენაურის დარბაზში სრულდება საქართველოს ვაშ ხელბურთელთა 28-ვე ჩემპიონატის რეგულარული სეზონი და შემდგომ ჯერი უკვე გადამწყვეტი 4-ის ფინალის. 4-ის ფინალზე ოდნავ მოგვიანებით დღის პირველი მატჩი საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი ტიტულის ერთ-ერთ მაძიებელ და ფავორიტ ქუთაისის გუნდის წინააღმდეგ. დაიწყო მეორე ტაიმი იმით, რომ ტექნიკოსებმა მოახერხეს გოლის გატანა და ანგარიში სხვაობა 4 ბურთამდე შეამცირეს. შესვენებაზე გუნდები ფავორიტ ქუთაისის 5 ბურთიანი უპირატესობით წავიდნენ. დღევანდელ შეხვედრას მართალია ორივე გუნდისთვის მხოლოდ და მხოლოდ პრესტიჟის ხასიათი აქვს. ახლა კარგად გაისარჯა რიონის პირელთა მესამე მეკარე. პირველ ტაიმში კარ შალვა მაისურაძე იცავდა, ჯუნბერგულეიშვილი გამოჩნდა ახლა მოედანზე. დღევანდელ შეხვედრაში დაასვენა არეკო ბოღოჩაძემ გუნდის კაპიტანი და წამყვანი კარის დარაჯი კორნელი ანდრეაძე. კორნელისთან ერთად რამდენიმე წამყვანი მოთამაშეს არღებულობს მონაწილეობას, თუმცა მიეცა შესაძლებლობა ბოღოჩაძეს, რათა საქმეში უკეთ იხილოს და სათამაშო სათანადო პრაქტიკით დატვირთოს სათადარიგოთა სკამზე ის მოთამაშეები, რომლებიც უმეტესად დროს სათადარიგო სკამზე ატარებენ. ს.ტ.უ გარიშხალა დღეს პრაქტიკულად თავს თითქმის სრულ საბრძოლო შემადგენლობას უხრის, ესეც სიმბოლურია გარკვეულწილად, რამე თუ დიდი ალბათობით გუნდი თავის არსებობის მანძილზე ბოლო შეხვედრას ატარებს. მიზეზზე უკვე ჩვენ ცლად აღარ შევჩერდებით, ბევრი ვისაუბრეთ ამის შესახებ. 7 მეტრიანი კი ჩამოეკიდენ ახლა ხელზე ლაშა თიგიშვილს და ლაშა თიგიშვილთან ერთად ლაშა თიგიშვილის წინააღმდეგ წესი დაარღვია გიორგი მერკვილაძემ და გიორგი მერკვილაძე 2 წუთით იქნა გაძევებული და ახლა ვეტერანი უბერებელი გიორგი გობაღიძე შეასრულებს ხელბურთის პენალს 7 მეტრიან დარტყმას საკმაოდ უხეიროდ და გულეიშვილმა აიღო ბურთი. რასაც მოხვა კარლო მატნაძეს ჩინებული გარღვევა, ტყორცნა, შორეული ტყორცნა და ძელის მეოხებით აღმოჩნდა ბურთი ბექა ორჯონიკიძის გუნდის კარში. მე შეგახსენებთ, რომ ს.ტ.უ ქარიშხალას მთავარი მწვრთნელი ბექა ორჯონიკიძე გახლავთ, მისი დამხმარე გია კობელაშვილი და გუნდის დირექტორი ირაკლი კეკელიძე, რაც შეეხება რიონის პირელთა სტაფს, მთავარი მწვრთნელი ალეკო ბოღოჩაძე და გუნდის ხელმძღვანელობაში ზურა ყაველაშვილი და გრიგოლ თავხელიძე გახლავან. პრესტიჟის ხასიათის გარდა მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, უშუალოდ სწორედ იმ კატეგორიისთვის ახლა შოტო გრიშიგაშვილის მორიგი გოლი აღნიშნო და ანგარიში სხვაობა 26-19 ხდება 7 ბურთიანი, ყველაფერი მიდის იქით და ეს ასეც უნდა მომხდარიყო, იგებს ფავორიტი, უპირობო ფავორიტი დღევანდელ შეხვედრას და შესაბამისად რეგულარული სეზონის დასკვნით ტოპ შეხვედრას სრულად უნარჩუნდება ინტრიგა. ბათუმი თელავის წინააღმდეგ ქუთაისელთა წარმატების შემთხვევაში პირველი რეგულარულ სეზონში პირველი ადგილოსნის ბეწ სწორედ ბათუმის შავი ზღვის ბიჭებისა და მოქმედ ჩემპიონ თელავის იმედის შეხვედრა გაარკვევს. სწორედ აღნიშნულ შეხვედრაში წარმატებული გუნდი, ისე კი თავიდანვე გეტყვით, რომ აჭარლებს ხელს ფრეთს აძლევთ, მოიგებს რეგულარულ სეზონს და 4-ის ფინალის პირველ დღეს, ანუ ნახევარ ფინალში დაუპირისპირდება პეგას. ახლა ხაზიერ რუსტამოვი მისთვის უჩვეულო ხაზის მოთამაშის პოზიციაზე აღმოჩნდა 6 მეტრიანი ზონის ცენტრალურ ნაწილთან და არც ამ პოზიციიდან გაჭირვებია რუსტამოვს მორიგი გოლის გატანა და ანგარიშის სხვაობა კიდევ უფრო სოლიდური ხდება ალეკო ბოღოჩაძის გუნდის სასარგებლოდ 27-19. მეორე მესამე ადგილოსნები აქ ქუთაის სწორედ სხვადასხვა დამდეგ ტოპ შეხვედრაში წარუმატებელ გუნდთან ან ბათუმთან ან თელავთან მოუწევს ნახევარფინალში თამაში. 4 მაისს გაიმართება ნახევარფინალები, ანუ 4-ის ფინალის პირველი დღე, ასე ვთქვათ ოფიციალურად. მომდევნო დღეს კი ჯერ ნახევარფინალში ხელმოწარული გუნდები გაარკვევენ
ერთ ტურში ბრინჯაოს მედლის მფლობელის ვინაობას და შემდგომ უკვე სატიტულო შეხვედრა, რომელიც ქვეყნის 2018 წლის ჩემპიონს გამოავლეს. ასაბაშვილმა საკუთარი გუნდის აქტივში მე-20 გოლი დააფიქსირა და ანგარიშის სხვაობა 7 ბურთამდე შემცირდა 27-20. აქვე გეტყვით, რომ რეგულარული სეზონი მთლიანობაში 8 გუნდის მონაწილეობით მოსწრებად 3 წრედ მიმდინარეობდა. პირველ 2 წრეში ქუთაის საკმაოდ მოგრძალებული ანგარიში დააქვს, ორივე შეხვედრა მოგებული, მეორე მატჩი საერთოდ 2 ბურთის სხვაობით 29-27 და პირველი 35-28. ნახოთ დღეს აღმოჩნდება თუ არა სხვაობა მესამე გამარჯვება ქუთაისის, რაშიც ძნელია ეჭვი შეიტანო კაცმა 8 ბურთს იგებს ახლა ჩიკვილაძის უკაცრავად ეს მამულაშვილს გაუცუდა ხორცნა და იქ ახლა სანდრო ხანდოლიშვილმა უკვე შეახსენა თავის საზოგადოებას, რომ სანდრო ეროვნული ნაკრების მეგარეა. ცოტა იყოს ახლა პირუკო ადაპტაცია, კვლავ ჩინებული რეაქცია, თუმცა დაირღვა წესი 6 მეტრიან ზონაში უჩაკო ბახიძის მიმართ და თავად დაზარალებული შეასრულებს ახლა 7 მეტრიან საჯარიმო დარტყმას. ზუსტია ყურებში უშანსოდ სანდრო გარემოებათა გამო რაკიღა ს.ტ.უს თავმჯდომარემ მსვლელმა ბექა ორჯონიგიძემ წინა 2 შეხვედრაში მიმდინარე ტურის ვერ მოუყარა თავი მისთვის სასურველ შემადგენლობას. სანდრო ხანდოლიშვილს მოუწია ამპლუის შესვლა და უშუალოდ მოედნის მოთამაშის ფუნქციას ასრულებდა და ჩინებულად ართმევდა თავს კიდეც დაკისრებულ მოვალეობას. პირველ შეხვედრაში 6 გოლი გაიტანა და გუნდში თანაბომბარდირი გახდა. გუშინ კი 7 გოლით საუკეთესო შედეგი თანაგუნდელთა შორის შედეგიანობით. ზე უკუადაპტაციის პროცესში ახლა სანდრო ისე მეკარის ამპლუას ეროვნული ნაკრების წევრი, იმედის მომცემი უდაოდ გაუცუდა ხორცნა მეთოდე ჭელიძეს. აბსოლუტურად ყუილად აპელირებდა მსაჯზე. წესის დარღვევას ადგილი არ ქონია. კუთხიდან კუთხეზე გადაიტანა ბურთი და საკმაოდ ცუდად გრიშიკაშვილმა უკეთესი გაგრძელება მართებდა და აბსოლუტურად გიორგი მერკვილაძე კუთხეზე ეულად უმეთვალყეუროდ იმყოფებოდა, რასაც მოხვა თერნოვერი რიონისპირელთა მხრიდან და ტექნიკოსთა შეტევა შეჩერებულ იქნა 9 მეტრიანი ჯარიმის ზღვარზე. 29-21. 29-21. ხაჯე რუსტამოვი. ჩვეულ სტილში ეულად პირისპირ დარჩენილი თავის სანაკრებო თანაგუნდელს ხანდოლიშვილს შანსს არ უტოვებს ბურთზე რეაგირების და გააქვს მორიგი გოლი. 30-21. მაშასე რიონისპირელები უყრიან თავს 35 ქულას. 35 ქულა აქვს ბათუმს. დღეს კახელდა წარმატების შემთხვევაში რეგულარულ სეზონს 3 გუნდი დააგროვებს თანაბარი ქულები და აქ უკვე დაითვლება ურთიერთ შეხვედრებში დაგროვილი ქულები. დღეს მოგების შემთხვევაში თელავი როგორც გაუწყეთ პირველ ადგილზე დაასრულებს სეზონს. ბათუმს მართებს პოზიტიური შედეგის დაფიქსირება, ანუ შეხვედრის არ წაგება. აჭარლებს ფრეთს აძლევთ ხელს. მიუხედავად იმისა, რომ აი სხვადასხვა პოლუსი აღმოჩნდნენ გუნდები და სპეციალისტები თავარ ფავორიტად მიიჩნევენ შავი ზღვის ბიჭებს, მიზეზი გახლავთ იმით, რომ დავიწყოთ იმით, რომ მამუკამ შავანაძემ რეგულარული სეზონის დასკვნით ის სტადიის წინ იმატა სერიოზული მატება აკაკი ტალახაძის სახით, ეროვნული ნაკრების ყოფილი გამოსტილი მოთამაშე, რომელიც საკმაოდ უნარიანი და შედეგიანი თამაშით გამოირჩეოდა და დიდი ძალა ტალახაძე და თავის მხრივ თელავს ქუთაისთან 2 დღის წინ გამართულ შეხვედრაში დაუშავდა თავისი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფიგურა ისაიდი გიორგაძე, რომელიც შორეული სუსტი და ძლიერი ხორცნით გამოირჩევა და ახლა გიორგაძის არყოფნაში მერაბ მეტრევეს ბუნებრივია ძალზედ გაუჭირდება ლავირება შეტევაში და ყორიაულის პრაქტიკულად ერთადერთი ხეირიანი მტყორცნელის ყორიაულის მიმართ უკვე მეტოქენი ბუნებრივია გაცილებით მეტ მობილიზებას შეძლებენ. აი სხვადასხვა ნახოთ დღეს როგორ განვითარდება მოვლენები. 16 საათზე დაიწყება მატჩი ბათუმსა და თელავს შორის, მიუხედავად იმისა, რომ ორივე გუნდის ხელმძღვანელობა იცავს ასე სპორტულ დიპლომატიას,
აცხადებს, რომ მისთვის აბსოლუტურად სრულიერთია თუ ვინ ეყოლებათ მეთოქედ, ეს რეალურად ასე არ გახლავთ. წყმუნები შემიძლია ვთქვა, რომ არც აჭარლებს და არც კახელებს რიონის პირელებთან, ანუ ქუთაისთან დაპირისპირება ნახევარფინალში მთლად დიდად არ ეპიტნავებათ. ეს აქსიომაა. არა, პეგასი ნამდვილად ჩინებული ეს, მაგრამ ეს არის მაინც ყვაწვილები და ახალგაზრდები და ახალგაზრდული გუნდი, არის კიდე რამდენიმე ყვაწვილიც თამაშობს ასაკის ფაქტორის გათვალისწინებით, როცა ასე აუღრიჩნავ, ჯერ სიჭაბუკის ხანაც კი არ დადგომია და ბუნებრივია, ასეთ გუნდთან თამაში უფრო უპრიანია, რაც გარკვეულ უპირატესობას აძლევს, თუმცა ეს იმას როდი ნიშნავს, რომ პეგასი 4-ის ფინალში სტატისტის როლში იქნება. ნამდვილად არ იქნება ასე, სხვათა შორის ელის ტიტე კალანდაძე კიდევ მატებას თავისი ორი მნიშვნელოვანი ფიგურის არა. სამწუხაროდ ახლა დიხამინჯიაზე და ჩვენ ცხოვრებაზე არ ვსაუბრობთ. ეს ორი მეტად ნიჭიერი ქართული ხელბურთელი, რომლაც აი ქართული ხელბურთის ისტორიაში ჩვენ ყველაზე შეიძლება ითქვას ტოპში, ხო? ნუ სერგო დათუგაშვილი, ხო? სერგა თამაშობდა გერმანიის ბუნდესლიგაში, რაც დღემდე ქართული ხელბურთელებისთვის ხვედელობაში ქართული ლეგიონერების საუკეთესო მიღწევა იყო. ახლა აი მონპელიე, რომელიც თალზე ახლოსაა 4-ის ფინალთან ჩემპიონთა ლიგაში. თალზე ახლოს, მას შემდეგ რაც მონპელიემ სტუმრად გერმანიაში ფლესბურგთან ფრე დაასრულა შეხვედრა. მართალია 17 წლის ცხოვრებაზე მონპელიეს განაცხადში არ იმყოფება, თუმცა ის მონპელიეს ახალგაზრდული გუნდის წევრია და რაც არანაკლებ მნიშვნელოვანი, რომ ცხოვრებაზე პერიოდულად ეძლევა შესაძლებლობა მონპელიეს თავარ გუნდთან ერთად ვარჯიშის. რაც ბუნებრივია, ამ მეტად ნიჭიერი ყვაწვილის შემდგომ დასა და დაოსტატებას დიდად უწყობს ხელს. ტიტე კალანდაძის კიდევ ერთი აღზრდილი გიორგი დიხამინჯია კი უკვე არათუ დანიის სუპერლიგის ბინადარი გუნდის წევრი გახლავთ, რეგულარულად მოედანზე იმყოფება და შედეგიანობითაც გამოირჩევა აი ბოლო 7 ოფიციალურ შეხვედრაში დანიის სუპერლიგის დიხამინჯიას აქტივში 19 გოლი გახლავთ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არა მარტო გოლთა ოდენობაზეა საუბარი, დიხამინჯიას სერიოზულ პროგრესს განიცდის, რასაც მოწმობს ის ფაქტი, რომ ქართველი ხელბურთელი დაინტერესდა დანიის მიმდინარე ჩემპიონატის ერთპიროვნული ლიდერი ტოპ კლუბის კიერნი და ასევე ტიტულოვანი სილკე ბორგი. ორივე მათგანი ბოლო ინფორმაციის თანახმად მზადაა ქართველი ხელბურთელი ტესტ ვარჯიშებზე მიიწვიოს. ეს უკვე ძალზე ბევრს ნიშნავს. რა თქმა უნდა, ეს არ გახლავთ გარანტია იმის, რომ აუცილებლად მოხდება დიხამინჯია ან სკიერნის ან სილკებორგის რიგებში, თუმცა აღნიშნული გუნდების დაინტერესება ქართველი ხელბურთელის მიმართ ეს უკვე მერწმუნე წარმატება, რაც კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რომ დიხამინჯიას საკმაოდ დიდი პოტენცია გააჩნია შემდგომი ზრდის და განვითარების. ესეც ბუნებრივია უკვე ქართული ხელბურთის არა მარტო ხვალინდელი დღე, სწორედ ის ყვაწვილი და ჭაბუკების ახალგაზრდები გახლავა, რომელთაც აი საკმაოდ მტკივნეული თაობათა ცვლის პროცესი შედარებით უმტკივნეულად უნდა გადაატანინონ ქართულ ხელბურთს და უფრო მეტიც, უფრო მზარდი უკვე ჩვენ ვიქნებით მალე დარწმუნებული ვარ თლად ისეთ სერიოზულ შედეგებზე ვერა, მაგრამ აი იგივე ჩვენი საზომი ჩვენთვის პრინციპულ მეთოქეებთან გაცილებით უკეთ თამაშსა და შესაბამისად ასევე დადებით შედეგებზე. უკვე თაობათა ცვლის პროცესს რაც შეეხება, 40 წელს მიღწეულ შოთიგო თევზაძეს ჯერ სათანადო დუბლიორი არ ყავს და ისეთი პირიუშან საქმეს, რომ შოთიგო გარკვეული პერიოდი კიდევ დარჩება ჩვენი გუნდის უპირობო წამყვან მეკარედ. რატი მსხვილიძის კარიერა უკვე დასასრულს მიუახლოვდა, სერგო დათუგაშვილი ვახსენე და ეს უნიჭიერესი მოთამაშე, ასევე პიროვნება საკმაოდ გაწონასწორებული, შეიძლება ითქვას ბევრი მოთამაშისთვის მაგალითის მიმცემი როგორც მოედანზე, ასევე მის მიღმა ალბათ უკვე 40 გადარჩენილ სერგო დაასრულებს სანაკრებო კარიერას. უკაცრავად სანაკრებო კარიერასაც, მოქმედი ხელბურთის კარიერასაც და შესაბამისად
მაგრამ ძალიან წირი ინფორმაცია კიდე მინდა სრული წევრების სია ვთხოვე პერტაიას გადმომიგზავნე. კი, ყველაფერი მინდა რა თქმა უნდა. მე კიდე დაუკავშირდები პერტაიას და არა, რა თქმა უნდა. დანარჩენი ხო ყველაფერი რიგზე მიდის, რა შეიძლება ზუსტად ის. მეთოდე ჭელიძე არ ვიცი წარმოგვიდგენა არა ვიცი აი ხმას რა ვიშ არა ყველა გადაწყვეტილებას და ყველა ბეზდადა კი ყველაფერი დეტალურად იქნება და მანამდე რაც არის არაფერი არც ერთი ნიუანსი იმიტომ მე რეგულარულად ვიგზავნე ხოლმე კი ბატონო ლაშა ჩეკიშვილი სხვა რამე შენიშნა ხო არა ისოსლე გაიხარე აბა მალე გამოჯამთელებას გისურვებ და ეხლავე დაუკავშირდები პერტაიოსოს სრული მასალებს. გადობადი დროებით შეხვედრამდე ბაუს. ოცდათექვსმეტი და 25 ნახევარ ტაიმზე ნაკლებია დარჩენილი რიონის პირელთა უპირატესობა მეთოდურად იზრდება ახლა 36 და 26 გახდა ანგარიში ათბურთიანი სხვაობა მატჩის ბედი ბუნებრივია კარგახანია გადაწყვეტილია ძნელია იმის თქმა ახლა უმწმესი ასე მაწვილები დაკომპლექტებული სამტრედია რამდენად გაუწევს პეგა ჟეროვა წინააღმდეგობას მაგრამ გავბედავ გავრისკავ და გამოთქვა მოსაზრებას რომ გაცილებით უფრო დაძაბული უნდა გამოდგეს შეხვედრა ხედველობაში მაგ მიმდინარე მატჩთან მიმართებაში. სამტრედია პეგასი, რომელიც 14 საათზე დაიწყება. რაც შეეხება პეგასთან დაკავშირებით, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგასენოთ ქართული ხელბურთის კომაქტ რომ წლეულს გველის ჩვენთვის, აი ჩვენი საზომით მეტად მნიშვნელოვანი შეჯიბრება ეს გახლავთ თელავში გასამართი 19 წლამდელთა ევროპირველობა, სადაც აი პეგასი იქნება სწორედ დამდეგ შეჯიბრებაში გიორგის ცხოვრებაზესაც ვიხილავთ მოედანზე, დიხამიჯია უკვე სამწუხაროდ ასაგის ფაქტორის გამო გამოირიცხა, ეს გახლავთ ჩვენი იმედის მომცემი გუნდი, დიდე გალანდაძისა და გიორგის ახოძის საკმაოდ ნაყოფიერმა წვრთნამ და შედეგმა გამოიგო სახე, ეს არის აი ეს თაობა, რაზე ჩვენ საუბრობდით, უკვე მომდევნო თაობა, რომელმაც უკვე ქართულ ხელბურთში უნდა უკვე სათანადოდ უნდა დაიმკვიდროს ადგილი და რაც შეეხება თელავში ჩვენ კარგახნის პაუზის შემდეგ გვეძლევა რეალური შანსი, აი გადაუჭარბებლად მოგახსენებთ, რომ ვიბრძოლოთ სერიოზულად ტიტულისთვის. აქ ორმაგად იტვირთება პირველი ადგილი, გამარჯვებული ხდება ევროპის ჩემპიონი, ასე ვთქვათ, აქ მართალია ორი ტურნირი იმართება, თუმცა ტიტული გახლავთ. აი ოფიციალურად ფიქსირდება გამარჯვებული ქვეყნის გუნდი 19 წლამდელები ევროპის ჩემპიონად, არა თლად ეს ცალკე ტიტული გახლავთ, აი კიდევ ერთხელ მინდა დავკროკლდეთ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ტიტულთან ერთად წარმატებული გუნდი, ანუ პირველ ადგილოსანი უკვე 2 წლის შემდეგ ევროპირველობის ფინალურ ეტაპზე მიიღებს მონაწილეობას. ჩვენი მეტოქენი ჯგუფში კარგახანია ცნობილია ბელარუსი, იტალია, ფინეთი, საბერძნეთი. პროგრამა მინიმუმი აქაც სხვათა შორის ვიზღვევ თავს, როცა ვაცხადებთ, რომ გმართებს მხოლოდ ნახევარფინალში. პროგრამა მინიმუმია ნახევარფინალში გასვლა და ორი გუნდი გადის ჯგუფიდან და არ უნდა გაგვიჭირდეს საწადელის მიღწევა, თუმცა რეალურად ჩვენი იმედია, რომ ღვთისმადლით ყველა იქნება მწყობრში, არ გვექნება მთავარი საგადრო პრობლემები, რაც ბუნებრივია საქართველოს 19 წლამდელთა ნაკრებს მისცემს პირდაპირ, აი გავბედავ და ვიტყვი, იქნება გუნდი ტიტულზე ორიენტირებული და იქნება რეალურად, ეს იქნება არა სურვილი, არამედ რეალურად ქცეული შემდგომ მიღწეული წარმატება. 19 წლამდელთან დაკავშირებით მაქვს თქვენთვის სიცხალე ინფორმაცია,
ოფიციალურად ტიტე გალანდაძის თანაშემწე დაინიშნა სწორედ ხსენებული სერიკას სერგო დათუგაშვილი. რაც შეეხება სრულად სტაფს, ის ჯერ კიდევ კომპლექტაციის პროცესშია და საქართველოს ხელბურთის ფედერაცია საქართველოს 19 წლამდეთა ნაკრებთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილებას უახლოეს მომავალში მიიღებს. აი ასეთი გახლავთ ვითარება 19 წლამდელებთან დაკავშირებით. თავად ეროვნულ ჩემპიონატზე გვექნება უამრავი სიახლე საქართველოს ხელბურთის ფედერაციას უკვე გაუმდინარე იქიდან რომ ფართოვდება ასპარეზი მხედველობაში მაგ უშუალოდ ინფრასტრუქტურის მხრივ და თუ კი მიმდინარე სეზონში იცით აჯარაში არის ხელვაჩაურის დარბაზი სადაც მოდი ასე ვთქვათ უმაღლესი ლიგის თამაშების ჩატარების ყოველ შემთხვევაში უკვე აჭარის დედაქალაქში მულტიფუნქციური ისევე როგორც თელავში, გორში, ქუთაისს გააჩნია საკუთარი დარბაზი მაშასე, თელავი, გორი, ბათუმი, ქუთაისი და უკვე ამთავითვე გადაჭრით შეიძლება ითქვას, რომ ფორმატზე კონკრეტულად თუ როგორი ფორმატი ჩატარდება, მაგრამ ის რომ აუცილებლად იქნება მიმოსვლა და ყველა ხსენებული სასახლე ეროვნული ჩემპიონატის შეხვედრებით დაიტვირთება, ეს უკვე აქსიომა გახლავთ. ფორმატის შესახებ საქართველოს ხელბურთის ფედერაცია მოგვიანებით მიმდინარე სეზონის დამთავრების შემდეგ ჩამოყალიბდება. ასევე მინდა ხელბურთის კომბატ შეგახსენოთ, რომ შეიცვალა, ორჯერ შეიცვალა სხვათა შორის ადრე დაანონსებული 4-ის ფინალის თარიღი, ჯერ უნდა გამართულიყო 8 და 9 მაისს, შემდგომ 5 და 6 და საბოლოო თარიღი 4-ის ფინალის დღეების გახლავთ 4 და 5 მაისი. მიზეზი ის რომ ჩვენს მეზობლად აზერბაიჯანის დედაქალაქში ბაქოში ტარდება წარმომადგენლობითი საერთაშორისო ტურნირი, სადაც პერსონალური მიწვევა მიიღო ბათუმის შავი ზღვის ბიჭებმა და გარდა ამისა აქ საქართველოს 20 წლამდელთა ნაკრებიც იასპარეზებს. აი ეს ამ ნაკრებიდანაც გვმართებს რამდენიმე ისეთი იმედისმომცემი მოთამაშის გამორჩევა, სხვათა შორის აქ ვიყოთ გულახდილი 19 წლამდელებს გაცილებით მეტი უფრო პერსპექტიული გუნდი ყავს, თუმცა ჩვენთვის თავარი ნებისმიერი არა მარტო ხელბურთში ნებისმიერ სათამაშო სახეობაში ასაკობრივი ნაკრების წარმატება გახლავთ ეროვნული ნაკრებისთვის სათანადო კადრის მომზადება, მოძიება. ასე რომ ამ საქმეში საშურია აღნიშნული ტურნირი გიორგი გვაზავასთვის, ვინაც ახლახანს არ არის დიდი ხანი, რაც საქართველოს 20 წლამდელთა ნაკრების თავარ მწვრთნელად დაინიშნა. ეს ტურნირი დაიწყება ბაქოში 7 მაისს და ამათ აღნიშნული გარემოების გამო საქართველოს ხელბურთის ფედერაციამ შექმნილი ვითარებიდან მიიღო გადაწყვეტილება, რომ რამდენიმე დღით ადრე, კერძოდ 4 და 5 მაისს გაიმართება 4-ის ფინალი. 4-ის ფინალის ფორმატზე ჩვენ ცლად ვისაუბრეთ და კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ რეგულარული სეზონის გამარჯვებული, ანუ პირველ ადგილოსანი პეგას ხდება, პეგასი მყარად მე-4 ადგილზე იმყოფება და დღევანდელი შეხვედრის შედეგი ტიტე გალანდაძის გუნდის სატურნირო ცხელზე ვერანაირ გავლენას ვერ მოახდენს. ქუთაისის მეტოქე კი სწორედ თელავ ბათუმის შეხვედრაში დაპირისპირებაში გაირკვევა. აქ მეორე აღნიშნულ შეხვედრაში წარუმატებელი გუნდი რაც შეეხება პრესს, კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ აჭარლებს პრესს აძლევთ ხელს, რათა მამუკა ჯავანაძე შეგირდება პირველი ადგილი შეინარჩუნონ და ნახევარფინალში პეგას დაუპირისპირდნენ. აი ქუთაის ნახევარფინალში მოუწევს ერთ-ერთ გუნდთან, ან რიონის პირელებთან, ან თელავთან დაპირისპირება. მე შეგახსენებთ, რომ წინა 27 პირველობიდან 22 ტიტული მოიპოვა საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის შევარდენის გუნდმა, რომლის მემკვიდრე შესაძლოა თავის ისტორიაში ბოლო შეხვედრას ატარებდეს ამ წუთებში ადენვე თქვენ თვალს საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის გუნდის თამაშს და გარდა ამისა ასევე მნიშვნელოვანია რომ ბოლო 2 სეზონის მანძილზე აი ფავორიტები უდაოდ აქ 2 წლის წინ იმარჯვეს ბათუმის შავი ზღვის ბიჭებმა გასულ წელს სენსაციური გამარჯვება თელავის იმედის და იმედი მოქმედი ჩემპიონის რანგში ასპარეზობს. ტიტულების ოდენობით მეორე ადგილზე ქართული საკლუბო ხელბურთის ისტორიაში გახლავთ ხელბურთის კლუბი თბილისი 3 ტიტულის მფლობელი გუნდი, რომელმაც უკვე სამწუხაროდ ისევ და ისევ ჩვენი რბილად რომ თქვა დარსუ დალხენილი ცხოვრების გამო ფუნქციონირება უკვე კარგა ხანია შეწყვიტა. ასე რომ აი რიონის პირელთა არათუ მთავარ ამოცანას გუნდის ხელმძღვანელობა უკვე კარგა ხანია აცხადებს, რომ მათთვის ნებისმიერი შედეგი ვიცე-ჩემპიონის ტიტულის, ანუ მეორე ადგილის დაკავებაც კი იქნება სრული წარუმატებლობის
ტოლფასი მხოლოდ და მხოლოდ ტიტულზე. ბუნებრივია, ანალოგიურად ფიქრობენ და ჟიან როგორც კახელები, რომელთაც ტიტულის შენარჩუნება და ასევე შავი ზღვის ბიჭები, სამივე კლუბი პროფესიული კლუბია და სწორედ მათი შემდგომი იგივე დაფინანსების შესაბამისად ინფრასტრუქტურისა და მატერიალურ-ტექნიკური ბაზის უზრუნველყოფა დიდად იქნება დამოკიდებული იმ შედეგებზე, თუ რომელ ადგილზე დაასრულებს ხსენებული სამეული მიმდინარე პიროვნებას. ასე ვთქვათ, მათი პატრონებისთვის სამივე გუნდი პროფესიული გახლავთ. ეხლა კარგად გაისარჯა სანდრო ხანდოლიშვილი და პირისპირ გაიყვანა თავისი თანაგუნდელი და ძალზედ უგერგილოდ, უხეიროდ ითამაშა ახლა ლაშა თიგიშვილმა და პირდაპირ გულეიშვილს დაუმიზნა ბურთი 42-23 გახლავთ ანგარიში და ბოლო 34-მდე 8 ბურთამდე შემცირდა სხვაობა 42-34 და იწყება ბოლო 5 წუთი. მაშასე ს.ტ.უ ქარიშხალა სეზონს ამთავრებს 10 ქულით, ბექაურ ჯონიკიძის გუნდის აქტივში 5 მოგება და 16 წაგება, რიონის პირელებმა 35 ქულას მოუყარეს თავი და ამ წუთისათვის გაუთანაბრდნენ ბათუმს. 16 საათზე ახლა მოახერხა გურასპაულმა გოლის გადანა და ანგარიშის სხვაობა კიდევ მცირედით შემცირდა 7 ბურთამდე, თუმცა მატჩის ბედი ბუნებრივია, კარგა ხანია გადაწყვეტილია, არც ღონე და არც დრო ბუნებრივია არ ეყოფა საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს, რათა შეიტანოს დღევანდელ შეხვედრაში გარდატეხა, თუმცა ჩიკვილაძეს გააქვს მორიგი გოლი და 4 წუთით ადრე თეორიული შანსი ჩნდება მატჩის გადარჩენის. 4 წუთში 6 ბურთიანი სხვაობის დეფიციტის ლიკვიდირების მომსწრე არაერთ გზის ყოფილა კომაგი, იშვიათად და მაინც ხდება, მაგრამ აი რა უყოთ მეტოქეთა შორის არსებულ კლასში სხვაობას. პრაქტიკულად რიონის პირელთათვის თლად თუ არა სანახევროდ მაინც ფორმალური ხასიათი აქვს უკვე დღევანდელ შეხვედრას და ახლა გამოსტილი გრეშიკაშვილი ზუსტით ხორცხით ათავსებს მორიგ ბურთს ხანდოლიშვილის კარში და ანგარიში ხდება 43-26 მოსავლდნელისამებრ საკმაოდ შედეგიანი გამოდგა შეხვედრა. ნახოთ, ცოტა ახალგაზრდებს შორის კიდევ იმით გახლავთ უფრო საცქერი, რომ უყურებთ ჩვენ ხვალინდელ დღეს, ასევე ვარჩევთ სადღაც იმედის მომცემ მოთამაშეებს, ვიზე შეიძლება შემდგომ დაყრდნობა, აქცენტის გაკეთება და თან ჟინი. თუ ამ ასაკში არ სპორტულ ენაზე რომ თქვა, არ დადეცვლები, არ ითამაშე, ბოლომდე არ დაიხარჯე, მაშინ როდის ვეჟო ხო? იმედია რომ აი დღეს ორივე გუნდია, განსაკუთრებით აქ სამტრედია. ისეთ მაჟორზე ხდება გუნდი ამაღლებული განწყობით და გენახათ გუში როგორი ჟრიამული სიხარული ის. შესაძლოა ვიღაცამ წარედ გაეცინოს, რომ რა, მეორე თამაში, ამაზე არა, ის ერთი თამაშის მოგებაც კი უდიდესი ადრენალინია, ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, მორალურად. ძალზედ დადებით როლს თამაშობს ამ ყმაწვილების და ჭაბუკების ხოვრებაში. გაუძვრინა მამულაშვილმა ბურთი გულეიშვილს და ანგარიში სხვაობა კვლავ 7 ბურთამდე შემცირდა. 44-27. და იქ სურაბ სიმონი იმდენად თავდაჯერებული გახლავთ, რომ ადგილზე დაუფიქსირდა გარბენი. ქუთაისმა ახლა ექსპერიმენტის სახით პრესინგს მიმართა, მაგრამ სანდრო თავისთან სანდრო ხანდოლიშვილი, რომელსაც თავის უნდა შეუძლია შეტევაში გადართვა და გურასპაულის ხორცნა, საიდან გაცუდებული ხორცნა. სამუშაო აქვს ამ ბიჭს. ეს სანდროს ინდისია, გავგადიერდები და პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ ისეთი პარაშუტი იყო, რომ სანდროს ძალიან კარგად ხედავდა, აკონტროლებდა, ცოტა არ მინდოდა ამ სიტყვის თქვა, ისე შტაბის-რეზერვზე და დაეზარა რა ჩვეული სისრაფის, სისხარტის, იმიტომ რომ მოასწრებდა რუსტამოვზე დაფარებას. თითქოს აი გარეგნ უნდა ჩანდა ეხა ტელეეკრანიდან, რომ ყველაფერი კარგად გაკეთა, მაგრამ ეს არ იყო იდეალური პარაშუტი. ეხა ისეთი კლასის მეგარე, როგორც ხანდოლიშვილია, პირდაპირ გეტყვით ასეთ ბურთის
ასეთ ბურთზე რეაგირება ვალდებული იყო სანდრო. ახლა კობახიძემ აუღებელი დაურტყა გულეიშვილს და 45-28. კვლავ 7 ბურთი და დაიწყო მატჩის ბოლო წუთი. ჩვენ კი ვიქონიოთ იმედი, რომ ს.ტ.უ ქარიშხალა არ ატარებს ბოლო შეხვედრას. იგება გამოჩნდეს. გრუპ, როგორც ასე უწოდებენ. ბიზნეს ჯგუფები, საგუდარ თავს და ვინმე მოკიდოს ხელი ამ კეთილშობილ გუნდს, ამ ხელა ტრადიციების გონე. 22 გზის ჩემპიონი, 27 პირველობიდან. და 21 საუკუნეში გუნდი აუნდა აშეფასება უნდა მიცე. არ სურს პატივცემულს ხელბურთი და დიპლომიტო და რა ვქნათ. ტექნიკური უნივერსიტეტის ღრმად პატივცემულ რექტორზე და მის თანაშემწეებზეა საუბარი. ხოლო რიტორიკული შეკითხვა შეიძლება ყველაფერი ამის შემხედვარე დასვა კაცმა. რა სურთ? ასე უკვე მეგობრულ ხუმრობაში 9-იანი და ახლა უჩაკობახიძე ესე გაუთქმათ გუში სხვათა შორის სამტრედიელთა ხმაწვილი ნიკოლოზ ნელაძის გოლი იმდენად რომ აპირებს რაღაც ისეთი არა აშკარად აქ გათამაშება მოიხსენებათ გამორიცხულია ხა რუსტამოვი კი უდგა გვერდით ნელაძის მაგრამ თხორცრას უშუალოდ შეასრულებს ნელაძის კი რა უკაცრავად სიმონია კობახიძე შეასრულებს ეხლა უნდა შემოატაროს აი ესე ხუმრობი და ეხლა შაგირი დაასრულეს გუნდებმა შეხვედრა 45-29 და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ასე შაგრიში დასრულებულმა შეხვედრამ ნამდვილად არ დატოვა დღეს თელავი და ბათუმი შაგირის ხასიათზე რამე თუ სეზონის დასკვნითი ტოპ შეხვედრით გაირკვევა რეგულარული სეზონის გამარჯვებული და 4-ის ფინალში პეგასის მეტოქე. ჩვენ კი პეგასისა და სამტრედიის შეხვედრით ზუსტად 14 საათზე დავბრუნდებით პირდაპირ ეთერით.